აი, კაი, მოვდივართ მოკლედ რა. კაი, რა ვიცი, დავშეც წავიდეთ მაო რა. ჩვენთვის კაია ცოტა დროს ვიგებთ, მაგრამ საათ ბიჭო, საათ გავექცევით. ყველაფერი ხო მაინც მოსაყოლე გვექნება, ტაილერისო ყველაფერი ხო სათქმელი იქნება, მაგრამ აბა. ოხ, ჩემი იმენა რა. არ ვიცი რა, არ ვიცი ფრანკლენ, მაგრამ ბიჭო, მეც არც არაფერს ავიღოდებოდი ხანდე ხნის. ესაა, ბიჭო, ჩემიც რომ მკითხულობდა. რა, მკითხულობდა როგორ ბიჭო, როგორ ნერვიულობდა, იცი საცოდავი. რატო საცოდავიტო, რა ხდება? აუ, ჩემო ის რა წამომწდა. არაფერი ბიჭო, საცოდავი. აх, შენი, ნელა ატარე, რა ძმაო რა. წი ვერ იყურები ბიჭო? აუ, ერთი წამი. რა თქვი ბიჭო? წი ვერ იყურები, თქო ბიჭო? ერთი წამი ბიჭო. კაი, რა ტაილე დაჯიქი რა მანქანაში. შენ ბიჭო, ლუკას ბანდიდან ხო ხარ? ხო მერე ბიჭო? მერე არ იცი ვინ ვარ მე? შენ სამყავდე ეხა ბიჭო, ვინ ხარ, ვერ გავიგე. ნახე, მოხია. აროჩე რა. რა ქვია შენ ბიჭო, რა განერვიულებული ხარ? განერვიულებული ვიქნები, აბა რა ვიქნები კაცი. კაცს ავისი ცოლი ბიჭოსოს ხალი გონია და მყდარია და ვისი მიზეზით ან ჩემით რომ მე ვუთხარი იმ ხალს ყველაფერი. კაი, რატო რა. სად მივდივართ ეხა მაიკლ? FBI-ს ოფისში. FBI-ის ოფისი წესით აქეთ არ არის. იქ იმენა დაკითხვები წავა ეხლა და კაროჩე რა. ბიჭო, მისმენე ჩემი ცოლი რე, რამ გეკითხებოდა ჩემზე რამე? ყურადღებას აქცევდი ვობще? კაი ბიჭო, მეღადაობები ხა შენს ყურადღებას არ მივაქცევდი თუ და რამე დააკლდებო და მეღადაობები ეგ უნდა მითხრა მე? არა ბიჭო, ვაფასებ ხა კაცმა ჩემი ჯანმრთელობის გამო 160 მილიონი შეაგროვე რამდენი რაღაც გადაიტანე. ოხბები მეც განერვიულებული ვარ, ეს სოლი ოჯახი მენატრება ჩემი გეგმენ მოკს 1000 რაღაც და რავი, ისვინი რა. არა ბიჭო რა, ისვინი რა, ეს მეუნები ვაფშე ჩემი. ბიჭო, მაღაზიაში გამიჭერე ძმაო, რა ვიკითხავ ჩაჯობს სასმელზე, მოკვდები ძმაო, ვაკტამერი დაისვენებ ყველა. კაი, კაი, ერთი წამი ეს მაღაზიაში შევიაროს, ამიტომ გაბურყავს ბიჭო იქ ტვინს რა. კაი, ტრევო რა ჭირთო. ე, შენ უ გამითამონდი ბიჭო, თორე დაგჭრე. ბიჭო, ეს ვინ ყავთ მაგარაში თო? კაი, ტრევო რა ბიჭო, სასაზილა ტრევორი რო ვინმე ზემუკრება, მარა. დაე ჩანდობას გიჟი თავისუფალიაო ნათქვამი რო არის რევორზია ნათქვამი და ავიყოთ ეს თუ 10000 ლაიქს და დააჭერეთ აბლა წითელ subscribe ღილაკს რომ ესეთი ტემპით გავაგზავნოთ ვიდეოების გადაღება ჩვენს არხზე. კაი, აქ გავაჩეროთ. განმოგამო ტრევორ. აუ ბიჭო, ამას რა ვუთხარი მინდა რა. შემო შემო მოდი აგერ გიყიდოს ასმანი. გამარჯობათ. გამარჯობა თქვენ რა გეხმაროთ? არაკი გაქვს მაო. როგორ იქნება? ამ ნიშნულობა არ აქვს რა. ხლებნით არის იყოს? იყოს მაო, უბრალოდ სპირტი მომეცი, ვაფშე სამედიცინო თუ გინდა რომ დავადუმო ეს უპატრონო. უკაც რავა? ძმა მომეცი რამე სპირტი, ცუდად დავარ და ხალხი თო? არა ბიჭო, ხალხი არა, ერთი კაცის დოზა მომეცი. ანუ 100 გრამი გინდათ, ჭიქები და წვივი. რა 100 გრამი ძმა მომეცი, ლიტრიანით მომეცი, აგერ ხლებნით არია თუ დარია მომეცი, აგერ რა ვაფშე არ არის, ავიდა დარი ჩემთან, რა ჩემ ტუნში ხა თუ და თავარი მოგავიდი შევია კაცი. ვაიმე, კარგი და რამდენია ჩემზე ბატონო? 20 დოლარი. ამბავი, ამარა, კაი. ეს მინუს 20 დოლარი ჩემს ანგარიშზე. აჰა, ძმაო შენ. სპასიბა. წამო, წამო, ეხა დავშეთ დროზე მანქანაში და წავიდეთ იმ FBI-ში, თორე დაგვერხა იქაც. რიმადარი რო, რამადარი რო. ჩემი ძმა დასარეკი გაი. არ მაქვს ძმაო გამანები თავ ვინ ხარდო? წამო ბიჭო, აქ რა დასარეკი გინდა რა? აუ ბიჭო, FBI-ში ხარ, როგორ მეზარება მისვლა, მაგრამ რა გინდა ხთან რა? კაი, კაი, ხო იცი, დაგვეხმარება ყველაფერში მოაგვარებს ჩვენებს, აი, რომ შენგან დავსეო რა. ო, ვიცი, ვიცი, ხა კაი ტიპია, ბევრ რაღაცაში დაგვეხმარა, მაგრამ აი, მე სისტემა არის ცოტა რთული მოსაგვარებელი, მაგრამ მოაგვარებთ რა მაგასაც რა ვიღა. დიდი ამბავი, წავედით ხა FBI-შენობის კი, რომელიც აქვე არის და მგონი წაღანს გითხარით, რა ვიყონთ ეს თუ 10000 ლაიქს თქო, მაგრამ მაინც შეგახსენებთ და დააჭერეთ subscribe ღილაკს, გავაქტიროთ ზარეს ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ მომდენო ვიდეო, რომელიც ძალიან მალე დაიდება. არა, რა. იგი ვარი მე ყოველდღე ვიდეოებს ვაშო მინდებს თან ისეთ ტემპით თან ისეთ ხარისხთან თან ისეთ სერიალებს. ამბე აუ რადიო ჩამერთე რა ამ როლსროისში დისკი იდება. ფლეშკა გაქვაში ფლეშკა ჰა. აუ ტრევორ გამანებეთ ავი ბიჭო ეს ვინ არის ჩემი გამოგვაგდებენ დაგვიჭერენ ვაფშე იქ ყველას მაიკლტო. აი ბიჭო აქ არის გაიოზა არიცი. ისე გაიოზა მაგარი კაცია თო გაიოზასაც უნდა ვუკისროთ რამე მაგრამ მე ქრთამის აღების თემაში არ დაგვაბრალონ და ესეც FBI შენობა. მე რა გადავიდეთ მოგურც საქმეები. აუ ტრევორი, მე ამ ცხოვრების კაცი ხარ ხა შენ. ფეხებზე არ კიდია შენი საქმეები და ყველაფერი თო? აუდით, აუდიცებით ეგ რა გაიოზის. აი, აგერ დგას ეს ჩვენი გაიოზის. ამ ხელა შენობა იმენა. განყოფილებებში ხო ვარ ნაყოფთ, მაგრამ აი FBI შენობაში არასოდეს არ ყოფილვარ და ძალიან საინტერესოა ხა როგორი დაკითხვა იქნება აქ. გამარჯობათ. გმირებს გამომაჯოს, გმირებს. მოკლედ
დიდი მადლობა მინდა პირველ რიგში მოგიხადოთ იმ კორეელების დაჭერისთვის, იმიტომ რომ დავაბრუნეთ ბირთული ბომბები და ამერიკა გადაურჩა ბირთულ კატასტროფას. გმირი, ვანო მერე ერთურ ლიტრა არახს არ ვიზახურებ ჭაჭას, ჰა? შენ ხარ უბერა ბიჭო. აი ტრევორ, რა გჭირსტო? ძალიან კაი, ესე იგი მოგვარდა მაკურელებთან საქმე. დიახ, დიახ, მოგვარდა მოკლე და დიდი მადლობა თქვენ, მაგრამ დაკითხოს მაინც ვერ გადავორჩებით რა. არა და მეგონა რომ ეგ ყველაფერი მორჩებოდა და ჩვენ გზაზე წავიდოდით. არა ძმაო, მომთვალდეგრი ადვილი არ არის ყველაფერი, უფრო მოკლეზებით გეუბნებოდ. ეგ არიან ტიპები, ერთი ტიპი დაგიჭრიათ ვაფშე თქვენ. ვინდო? აი სამოტყობოში. სამოტყობოში? აუ ძმაო, სამოტყობოში ჩემთან არ ახსენოთ რა. შენ ალბათ აილერია რა. დიახ, დიახ, მოკედრავი თუ ისე აილერი მქონდათ რა და რა ვიცი 1000 რაღაც გავიარე კაცმა და მოკლედ რა. კარგი ძმაო, აბრძანდით აბაზევით მეზევით, მაგრამ მოვალ არ შეიძლება მოიცახულების ამოსვლა მე კი ვარ მოადგილე მაგის, მაგრამ ადით აბოთ ქენის ის რა წარმოდებები. დაიცადე არსებობს იმის შანსი რომ დაგვიჭირონ? არ ვიცი ძმაო, წარმოდებები. დამიჭირონ ფეხებზე მკიდია. შენ ხო გადაგარჩინე ძმაო რა, მოდი ჩაგეხუტო რა. გადი ბიჭო, მოსდი აქედან რა, დაგიჭერეს ვერ გავეკი, შენ თუ დაგიჭერეს მოვალ ბუგავი თავურობას. კაი ხატო. მაიცადე ხა რა. ადი ძმაო ზევიდა ძმა ძმისთვის აუ შავი დღისთვისაო. აუ ჩემი. აუ ბიჭო, ამასვამზე კიდე ზმინოთაც. რაიცი ბიჭო, რანუ გრუზავთ რა, ნუგრუზავთ ძმაო რა. ტრაილერი მგონია დავიდ რუზავი წიმენ რა, სენი დატუტული ზე მაგულზე თქვენი ისტორია დაწოლილი. კაი რა ტრევორი ხა შენ ისმინდა? ბიჭო, ეხა მომისმინე რა. ნეტვიქ დამიჭირეს. ვერ უნდა დაგიჭიროს ბიჭო. ბიჭო, იმდენი რაღაც გავაკეთე რა. შენ გამო ყოველ შემთხვევაში ხა იმას კი არ გეუნები რომ რაღაც მე პატე უმეჩი და რაღაცა. უბრალოდ იმიტომ გეუნები ამ ყველაფერს რომ შენ ძმა უნდა ადგედა ვაცი უნდა იცხოვროს სწორად. რას ლაპარაკობ ბიჭო, ნუ ბუდიალობ რა. წადი ხა მოუსი აქედან. 160 მილიონს გიტოვებ შენ და როგორც გინდა ესე განაწილე. ძმორა ესეც უთხარი რა, ერთი უნემიტო არის პაკეტი მეკითხოს რეჟიმს უბრალოდ. კაი ბიჭო, მოძლდი აქედან. კაი, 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 ერთი ძა. მაგრამ იცოდე რომ თუ დამიჭირეს მაინც 160 მილიონს სტაილერს უტოვებთ რა. მაინც მაგის იყო ეგ ყველაფერი მაგის გამო ვიჩალიჩეთ. გამარჯობა. გამარჯობა, სადმე ბრძანდები? აა, დაკითხვაზე ავდივარ ზევით. კი ბატონო, თქვენი პირადობის მოწვევა მითხარით? აი, ინებეთ ბატონო. ბალონი ფრანკლინი. აი, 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 რა დოსია ეს რა არის? თქვენ აქ რა გინდათ თავში რა თქვა ხაცეხეში? მიხედეთ რა თქვენი საქმეს რა, მიბარებ მე ზევით. კი ბატონო, მიბრძანდი წარმატებები. კარგად ბრძანდებოდეთ. წავედი, წავედი. ხა დაუბრავ სამორე, არა FBI შენობაში შედიხარ? დაიღუტები დაგიჭერენ თუ არა, მაგრამ საგვიჭირონ ძმაო, დაგვიჭერენ გმირულად რა. და გმირულად რა პონჩი ანუ, ძმაკას დავეხმარეთ გაგმირულ ყველაფერში. ეგ არის. აუ ყონთ ეს ვიდეო ეხავე 10000 ლაიქზე. ჩემთან ნახართ ბიჭო? არა ბიჭო, ეხა სერიის გამოტოვები არა. ოჰო, შენ სერიის აყოლოდ მოხვედი და ოპა. გამარჯობა ძმა. გამარჯობა, გამარჯობა. შენ გახსო ვარ? მახსო ხარ, კი ძმა, როგორ გადარჩი? ბიჭო, შენ ბევრი ლაპარაკის ხოლმე ხარ, კიდე დამტურიო ძოლებში რა. ერთი წამი ძმა, აქ FBI სამშრომელი ხარ და FBI შენობაში ვარ და ცოტა წესიერ და მოიქეცი. შენ გონია რომ გადარჩები? რავი ძმა, ნახოთ. კი ბატონო, შევძანდი ამ კაბინეტში. დავაი ფრანკლინ აბა შენ ისიც ძმა. გაიხარეთ, გაიხარეთ, შევედით. სა, სა, აი წავიდე. მედი, მედი წინ კიდე, მედი. კაი, აბა შევიდეთ აქეთ ფრთხილად, ისე FBI შენობა რესტორანი ყოფილი აქ. ალბათ ზევნელების ფოტოები არა უფრო თანამშრომლების, ეს ვინ არის? ადოპტირებს რა თანამშრომლები ყოფთო? ბატონო ფრანკლინ, შემოგძანდით აქეთ თუ შეიძლება? უკაცრავად? საიდან მეძახით? ბატონო ფრანკლინ, შემოგძანდით თუ შეიძლება? ერთი წამი აქედან ისმის ხმა. აუი. ვიჭებო ახას ხართ? მედი, მედი შედი რა ბრწმულად პროსტა. კიშკა თუ მომავაწუდო რა. აუ ტრევორ მოკეტე ბიჭო, ეს ვინ არის ბიჭო? ჩავიყვან მართლა იქ და დამელოდეთ. ფრანკლინ, ფრანკლინ, მედი, მედი. უკაცრავად, ესენი გააჩუმეთ, ვინები არიან და? ბიჭო, გაჩუმდი ერთი წამი რა. გამარჯობათ ბატონი ფრანკლინი. ვიცი ძმა, გისურში ვინ არ გისურს რა დღეში ხარ აი ამთელი ქალაქიტო. სამწუხაროდ მომიწია, იმიტომ რომ ქალაქი ძალიან ბევრი უსამართლობა ხდება ბატონო. აა, ანუ ეხა რა გინდა შენ თქვა რომ ჩვენ ბიჭო FBI ქალაქს ვერ უმკლავდება? თუ რა სიცახი ხა მაგით? ბატონო, მე მსგავსი არაფერი არ მისგოს. ბოლოდ თქვენ კი უმკლავდებით, მაგრამ იმდენად ბევრი ადამიანი ცხოვრობს ამერიკაში, რომ თქვენ ყველაფერს ერთად ვერ უმკლავდებით. აა, ანუ აი ბიჭო რაღაცები. ხარშო, ეხა ბიჭო შენ მომიწყები რა გინდო და ჯარის ბაზაზე. მაგას ალბათ ბატონი გაიოზი გეტყუდა. გაიოზი, ფაიოზი, შმაიოზი არ ვიცი მე ბიჭო. მე ვარ აგენტი. უნდა ხომ მომისმენ.
რა გინოდა ჯარის ბაზარზე. მოდი მოკლედ და კონკრეტულად გეტყვით რა. ჩემი ძმაკაცი ბატონი ტაილერი, რომელიც იმყოფებოდა ცუდად და ექიმები სპეციალურად ასმევდნენ და უკეთებდნენ ძამაძინებლებს, ფსიქოტროპულ ნივთიერებებს და რაღაცა 1000 უბედურებას. იმიტომ რომ უნდოდა ჩემთვის გამოიძახოთ ფული, ჯერ მივიტანე 80 მილიონი, შემდეგ კიდევ 80 მილიონი. კაი, კაი, ბიჭო, ნუ ნერვიულობ, ცოტა ისე რა, მოიშვი რა. რა არის მელაპარაკება ეს კაცი? თუ ანუ ხო, ორჯერ მივიტანე 80 მილიონი, მაგრამ მეორე მიტანაზე დავამუღამე რომ წყვილად გამომძალეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ პაციენტი არ იყო ცუდად რა და მძალავდნენ. მერე? ბიჭო, ყველა სათითაო რა უნდა მოუყვეს? ფერი არ ვიცი, მაგრამ ნუ кай გავაგზავნოთ. ანუ ძალავდნენ ესენი ფულს, ეგ დავამუღამე. ხო, кай, მერე რო ძალავდნენ, მერე. მერე მე გადაწყვიტე, რომ სამართლებრივი გზებით მათთან მებრძოლა. ამეყვანა ჩემ ადვოკატთან ერთად დამოუკიდებელი ექსპერტი, რომელიც აწერდა დასკვნას, რომ ამ პაციენტს ნამდვილად არ უტარდებოდა არანაირი კვლევა, ნამდვილად ის იყო ჯანმრთელი და უკეთებდა ფსიქოტროპულ ნივთიერებებს. მივედი მასთან, ყველაფერი ვუთხარი. მასთან ვისთან, ბიჭო? ექიმთან, ბატონო. ბატონო, თუ მომართე კაია. აუ, ბიჭო, ახაც მაგას გვაკაჩავენ, მაგრამ აზრი არ აქვს შეპასუხებას. ანუ მივედით, ვუთხარით ყველაფერი, მაგრამ სანამ იქ მივიდოდეთ, გარდა დაგხვდა ვიღაც კორეილი რაღაც დაჯგუფების ლიდერი, ეგრე ვარო რა. ო, მერე ვიცით. თუ ვიცი, რაღაც მალაპარაკებ ძმაო. ბიჭო, ილაპარაკე. ხო, კაი, ერთი წამი, ანუ გარეთ ეგ დამხვდა და მაგან მითხარო, ეს ექიმებთან გავლენა მაქვს რაღაცო და ერთ საქმეს თუ გამიკეთებ? არა, ეგ არ მითხარ, ეგ მერე მითხარ, ანუ ექიმებთან გავლენა მაქვსო და თუ გინდა შენი დახმარება, შემიძლია რაღაცის ანაცვლოდო. ხო, რა უთხარი? ანუ ჯერ მეთქი შევალი ადვოკატთან ერთად ყავი შევედი, ველაპარაკე ექიმს, ექიმ ამითხრა რომ კი ბატონო გამოიძიო და გამოვედი ხო, ვაპირებ უკვე გამოძებას და ყველაფერს. მერე ამ კორეილს შევხვდი, ნუ გარეთ მელოდებოდა რა იქ სამოტყოფოსთან და მითხრა რომ ერთი ტესლა არისო ჯარის ბაზაზე და მაგას თუ გამოიყვანო იქედანო რა, რაღაც კონვერტი არის შენ პაროლებით. ბიჭო, რა პაროლები ჩემი? რანაირად უბეროთ, ბიჭო, თქვენ პაროლები კი არის, ხო ბირთული კოდები. ხო და მე რა ვიცოდი, მაგან მითხრა რომ შენ ხო მაგანი ძღოლი ხარ რა და მინდოდა გამოიყვანა ჯარის ბაზიდან რა იქ ყველაფერიო რა და მაგას თუ გამოიყვანო ექიმ გავლენა მაქვს და ყველაფერს მოგიგوارებო რა, იმფულსაც დაგიბრუნებენ და პაციენტსაც გამოგატანენო. მერე როგორ მოიქეცი? ანუ მაგაზე რა თქმა უნდა თავიდან არ დავთანხმდი, ნუ რომ მომეცილებინა ხო, ოკეი, მოიფიქრებ თქო, უთხარი და წავედით ხა ადვოკატთან ერთად სახლში, ადვოკატს უნდა ენახა თავისი დამოუკიდებელი ექსპერტის ნომერი და მივედი თუ არა სახლთან, ადვოკატი როგორც კი დადგა მის მანქანას და მის მანქან აფეთქდა და ჩვენი ადვოკატი მოკვდატო. რას ლაპარაკობთო? ვიზიარებს უხვადა. მადლობა და ნუ მე უკვე ჩემი ძმაკაცის გადასარჩენად იძულებული ვიყავი რომ დავთანხმებოდი მათ წინადადებას, რადგანაც ჰქონდა უკვე მაგათინდობა და სხვა გზას აღარ ჰქონდა ფიზიკურად, იმიტომ რომ არც ერთი ადვოკატი არ ვიცი სხვა, არც ერთი ექსპერტი არ ვიცი და რადგანაც ესეთი კარგი მძღოლი ვარ და შემიძლია ეგეთ საქმეების გაკეთება, ის ტესლა მოვიპარე ჯარის ბაზიდან. გასაგები, ანუ შანტაჟის ქვეშ იყავით რაღაცები გასათვალისწინებელია, მაგრამ შანტაჟი ჩვენთვის არ არის გასათვალისწინებელი. ეს ყველა პრობლემა მოსულიყავით მომიპიაში მოგვარმდით, მაგრამ თქვენ სახელმწიფოს ყველაზე დაცულ ბაზაზე შეიპარეთ. ეგიდან მოიპარეთ ტესლა, მე უხედავდი იმის რომ არავინ არ მოიკავთ, გასაგებია ყველაფერი. ძალიან კაი საქციელია, მე თქვენი მესმის. მაგრამ თქვენ შეიძლება დანაშაული. მაგრამ როგორც ბატონმა გაიოზმა მითხრა, იმ კოდებს უკან დავაბრუნებდი, ყველაფერი გათეთრდებოდა. დიახ, ახ მოკლედ. თქვენი ჩვენება მიღებულია. სიხარულით მინდა გასაუბროთ, რომ თქვენი ისტორია სუფთა არის. ჩვენ მადლობელები ვართ და გაბრაზებული თქვენზე. ნუ გაბრაზებულები, იმიტომ რომ მთელი ქალაქი აიღეთ და მადლობელი ვართ იმაზე, რომ თქვენ სახელმწიფოს დაუბრუნეთ ბირთვული კოდები. ნუ მამე თქვენ მოიპარეთ, თქვენ დაუბრუნეთ. ნუ ოკეი, გაიტანდა მას. ნუ კორეელი ლიდერი ჩაგუბარეთ. ანუ ეხა რა გამოდის, რომ ეს შემიძლია წავიდე? დიახაც, ზუსტადაც რომ ეგ გამოდის. დაბრუნდით ნახვდეს. გმადლობთ. ანუ თავისუფალი ვარ. კი ბატონო. ანუ არ მიჭერთ. ძმაო, რა გინდა შენ ახლა დაგიჭირო? არა, ძმაო, არა, კარგად იყავი და არ დაგიჭირისა რა. ესე ძმაო, თავისუფლები ვართო? აუ, რა მაგარია ძმაო. გავოდით. კაი, წავედით მაშინ, რა შევიცოლე ნახოთ რა. წავედით, თქვენ ერთო ჩემო. ბიჭო, მისმენ ერთ ძმაო, ანუ всё, ხო? კი, წამო და ეხლა როგორღაც გასაში უნდა მოიფიქოთ რამე ტყვილიან. რაღაცა ბიჭო რითიც ამას არ მივიყვანს ახლამდე. აბა კარგა ჩემი ძმა. ეი, შენ გარეთ რა გინდა ბიჭო? არაფერი ძმა, პროსტა გამომიშვეს რა. ვინ გამოგიშო ბიჭო? მე რუბი არ მომიშალო. ნუ მე მუქრები რა, რომ მოგეშალოს მე რა. წამოწამოთ ბიჭო დაბა ჩავიდეთ. კარგით, მოგეთ ბატონო გაიოს, კარგად დამთავრდა ყველაფერი. ძალიან კარგი ფრანკლინ. აბა შენ ესე უბრალოდ განყოფილებაში გეულებიან რა. განყოფილებაში რატო? აი, მე სისტემაზე. აუ ბიჭო რა. მაგას სამწუხაროდები არის ეს არაფერი, ჩვენი სახელმწიფო და სამწუხაროდ და რაღაც ხდები და მოკლედ რა, მაინც გიწევს რომ მიხვიდე განყოფილებაში, მაგრამ იქაც ეხლა რაღაც მითხარი მე კი ამჟერა იღებ თქვენი, მაგრამ
უთხარი ეგა და მერაფერს ვერ დაგიმტკიცებინე რა. გასაგებია, კარგით, მადლობა. ეგარი, ეგარი, წავედით ჩემთან სახლში, წავედით. ტაილერ, ტაილერ. ვახ, ბიჭო, როგორ მენანები ხამ ინფორმაციის გასაგებად, მაგრამ რა გინდა ბიჭო გააკეთო, რანაირად გინდა ამას არიდო უკვე რამდენი სამი ვიდეოა უკვე ვარიდებთ, მაგრამ ჯანდაბას. ხო ის ბიჭო იმის ახლა. აუ ბიჭო რა მაგარია, მოეკლაში ყვილი მაგედინე რა. ეხ შესაძოდავნე ტაისოდე რო ყვილების სახში კი არა საფლავზე გაგმისატანე. აუ ტაილერ, ტაილერ, აი წავედით. ძმო ყვილებთან გამიჯერე სადმე რა. ბიჭო აქ არსად არ არის ყვილების მაღაზია და წამობარემ რა სახში მიგიყვანდა ნახე რა შენი მეუღლე რა. ტაილერ, ტაილერ აი ხო ბიჭო გამოვშტერით რა. რაღაც არ მოწო შენ იტომ და ხომში დობა რა მე ხო გიჭირს. არა, არა, ტაილერ, спасибо. მოკლედ აი ახალ პროექტებზე ვფიქრობდი რა როგორ მოხოდავ ხა რაღაცეებს და ახალი მანქანები რა. აა ბუკტი, უეთვალი ძმაო გავაწურინოთ რა მაგ მანქანას მაგრად რა. ბიჭო, სხვათა შორის დუბაიში ტრეკი გავჩით ერთი ვიღაც შეიხი აბდულამერი არის და 10000 კმ/სთ-ის დადებოშალიშოთ მანქანაზე და ტიპი იძახს რომ 50 მილიონად ვიყიდიო და ჰა, რას იზავ? 10000 რა უნდა თუ დაუდით აბა რას იზავ? ვა, საღო? არა, არა, ბიჭო, მაინც ვერ ვიმე, აი ვერ ვიკავე ბედნიერ სახეს ვერ ვიჭერ ვაფშე ვერანაირად რა. ბიჭო, შორი გზებიდან რა დადიხარო? დაგავიზა გზები? აა, ბიჭო, ხო, და მოვიწყე იქ და მოკლეზე რო შემელო ასვლა რა. ნენე, ხავ წეგლავ გზას რო როგორღაც ტმინში რაღაცა მოვიდეს რა, რო აი რაღაც ბიჭო არ ვიცი, რაც იქნება იქნება. აუ, ჩემი ქუჩი, ჩემი სახლე. ბიჭო, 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 ხო არავის არ უთქვა ჩემი ძოლისთვის აქ რა მოდივარ რა. არა, არა, ტაილერ მაგას ვინ ეტყოდა თუ არც არავინ არც ის ჩვენ ვისით მარტო. გადმო ტაილერ, მიდი, შედი. ვახ, ჩემი რა მაგარია, ბიჭო, ჩემი სახლი, ჰა? მოდი აბა ერთი დააკაკუნე, რა ვიცი, იქნებ გააღოს, მე მკარი. მოდი აბა. ჩემო საყვარელო ცოლო, დაგიბრუნდა შენი ტაილერი, გამომხედე გარეთ, აკავარ. ჩემო საყვარელო. საიდან გაჩნდა ბიჭო გიტარა? ბიჭო, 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 დამეწვა გულიტო, ეს რასაკეთებს ჩემი? მოვიდა შენი გაფრენილი ჩიტი, რომელიც დაკარგული იყო, მაგრამ იმის ერთმანეთ რომ მალე შეკვდებოდი, ყველაფერი კარგად უნდა დასრულებულიყო. აუ, აუ ბიჭო, გული მეწვის ის რა ხდება ბიჭო, რას ვიყურებ ჩემი? საყვარელო, სანამ გაუბრალდი გამომხედე. ესა ტაილერ იქნებ სახში არ არისო? ბიჭო, აი ერთი ზამე. საყვარელო, გამომხედე აბა ერთი გარეთ. ა ბიჭო, კარეთ არისო ბატონო. ტაილერ იქნებ არ არის სახში გასულია, ჰა? რავის, მოუ ახლა სამნა იყოს გასული, მაგრამ პრინციპში რამდენიმე მღერე გამომხედავ და ალბათ პროდუქტებზე ასასული რა. შეიძლება რა. გავი მოკლედ მაშინ, რავი დაველოდოთ ამ წამოდი ჩემ სიმამთან გავალ გეტოზე გაგაცნო მაგაც კაი კაცია და შეიძლება მაგასთან არის ვაფშე გასული. აა, შენი სიმამრე გეტოზე? ვაგოსების ლიდერი აბიჭო არ გითხარი წინაზე რა. ვაგოსების ლიდერი შენი სიმამრე. აუ ამანის წარიც ბიჭო, ის კაცი ხო იგავიცანეთ გასვენებებში და რაღაცეებში. კაი, წამო, წამო გეტოზე და იმედი მოგს იმ კაცთან ერთად ვეტყვი რა მაგ ყველაფერს. დავე, დავუწეთ მაშინ გეტოზე რა. ოხ მეთქი ბიჭო, ნახავი ხა ჩემს სულს, მაგრამ რა გინდა ქნა? რაც არის არის, კაც წამო, წამო დავარია ბიჭო, ჩემს როგორ კარი ატარ ჩემს სული აქ არის ყველაფერი დაია. წამო, წამო დაჯეც მო მანქანაში, დაჯე მოდი. ბიჭო, ესე გეტოზე სუფრა არ გაიშლება, როგ ნახავენ ხა? მოკეტე რა ტრიო რა და მოკლედ გეტოზე ამათი შეხვედრა. ნუ მოკლედ იქ მაგის სიმამრი ეტყვის ალბათ ყველა. მე ვერ ვეტყვი პროსტა ფიზიკურად და ის კაცი მე მაქვს ეტყვის ყველაფერს და დასრულდება მაგით ყველაფერი და დავალაიქოთ ეს ვიდეო რომ მომდენო ვიდეო გამოვიდეს ძალიან მალე, საბოროდოთ ხვალვე გამოთ თუ იხლავეავო ეს ვიდეო 10000 ლაიქზე და დააჭერეთ აბა წითელ subscribe ღილაკს წინ 400000 გამომწერისკენ და ესე დაგრუზულ ნოტაზე ვასრულებთ დღევანდელ ვიდეოს რა. მაგრად გამიტყდა იმენა.